მოგესალმებით. Ნაციონალური მოძრაობის სახელით მინდა გამოვეხმაურო სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ მიიღოს განსახილველად გიგი უგულავას სარჩელი მისი წინასწარ პატიმრობასთან დაკავშირებით. Იმ პირობებში, როდესაც ამ საქმესთან დაკავშირებით არსებობს ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი საქართველოს შიგნით. Იმ პირობებში, როდესაც ჩვენ პირდაპირ მოვისმინეთ შეერთებული შტატების განცხადება, რომ შეერთებული შტატები ელოდება სააპელაციო პროცესს და სააპელაციო განხილვას და თვალყურსადევნებს ამ პროცესს. Იმ პირობებში, როდესაც ჩვენ მოვისმინეთ ევროკავშირის კაფიო განცხადება, რომ ევროკავშირი ელოდება უმაღლესი სტანდარტების სასამართლო პროცესს, რომელიც იქნება გამჭვირვალე და საზოგადოებისთვის გასაგები. Ყველაფერი ამის გათვალისწინებით. Მოსამართლის გადაწყვეტილება არა თუ საჯაროდ არ განიხილოს გიგი უგულავას სარჩელი, არამედ საერთოდ არ მიიღოს ეს სარჩელი წარმოებაში და საერთოდ უარი თქვას მის განხილვაზე, წარმოადგენს ძალიან სერიოზულ საფრთხეს და უკან გადადგმულ ნაბიჯს ქართული სახელმწიფოსთვის. Ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც გარდაუვლად გააჩენს ძალიან ბევრ ნეგატიურ კითხვის ნიშას ჩვენს უცხოელ პარტნიორებში. Ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც პრეცედენტულად ძალიან ნეგატიურად იმოქმედებს ქართული დემოკრატიის და ქართული სასამართლოს მომავალზე. Სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ქართულ სასამართლო სისტემაშიც გაჩნდნენ ხელისუფლების ფავორიტი მოსამართლეები, რომლებიც მზად არიან მიიღონ ხელისუფლებისთვის ხელსაყრელი ნებისმიერი გადაწყვეტილება. Მე უბრალოდ შევახსენებ საზოგადოებას, რომ სწორედ ამ მოსამართლემ, რომელმაც დღეს უარი თქვა სარჩელის განხილვაზე, თავის დროზე გადაწყვიტა ზეპირი განხილვის გარეშე დახურული წესით განეხილა გიგი უგულავას სააპელაციო საჩივარი მისი მეროგიდან გადაყენების შესახებ. Იმის მიუხედავად, რომ მას ჰქონდა საკონსტიტუციო სასამართლოს კაფიო მოსაზრება, რომ ეს სარჩელი უნდა განხილულიყო ასევე საჯარო და ზეპირი წესით. Ის, რაც დღეს მოხდა, არის ძალიან სამწუხარო. Რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპირებთ, რომ ამ საქმეს გავყვეთ შემდგომ ინსტანციებშიც. Რა თქმა უნდა, ეს საკითხი გასაჩივრდება სტრასბურგში და სამართალი აუცილებლად იპოვის თავის გზას. მაგრამ ის, რაც დღეს მოხდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ცუდი ქართული სახელმწიფოსთვის, არა გიგი უგულავასთვის, არა ნაციონალური მოძრაობისთვის. Ეს არის ცუდი ქართული სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება ყველა ჩვენ უცხოელ მეგობარს და პარტნიორს გაუჩენს ძალიან სერიოზულ კითხვის ნიშნებს, რამაც შეიძლება სერიოზულად შეგუშალოს ხელი ევროპისკენ მიმავალ გზაზე და ყველა იმ პოზიტივის მიღებაზე, რომელსაც ველოდებით ასოცირების ხელშეკრულებისგან. დიდი მადლობა.